ბელარუსს მეზობელ ლიეტუვის საზღვართან არაერთხელ ჩაუტარებია სამხედრო სწავლებები. თავად ქვეყნის ტერიტორიაზე კი 2024 წელს რამდენიმე ეტაპიანი სამხედრო წვრთნა ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენებით გამართა კრემლთან ერთად. ცნობილია, რომ ერთი წლით ადრე ეს შეიარაღება რუსეთს უკვე განთავსებული ჰქონდა ბელარუსის ტერიტორიაზე. ამის შემდეგ ბელარუსმა განახლებულ სამხედრო დოქტრინაში შეიტანა ახალი მუხლი, რომელიც ტაქტიკური ბირთვული იარაღის გამოყენების შესაძლებლობას იძლევა. სწავლება კი, რომელიც დასავლეთის შეშფოთებას იწვევს, სექტემბერშია დაგეგმილი. ოფიციალური მოსკოვი არასაჯაროებს დეტალებს სწავლება დასავლეთი 2025-ის შესახებ. თუმცა ბელარუსის თავდაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ მასშტაბური სწავლება მაქსიმალურად გამჭვირვალე იქნება. По своему масштабу будут სწავლებაში 33000-ზე მეტი სამხედრო იქნება ჩართული. ნდობისა და უსაფრთხოების აღდგენის ვენის დოკუმენტის შესაბამისად დამკვირვებლებს შეუძლიათ დაესწრონ წვრთნებს. ჩვენ ვალდებული ვიყავით და უკვე ვაცნობით ვენის დოკუმენტის ხელმომწერ ყველა ქვეყანას, თუ როდის განხორციელდება და რა მასშტაბით ეს სწავლება. გეგმავთ მოვიწვიოთ დელეგაციები ჩვენი მოკავშირე და პარტნიორი ქვეყნებიდან. и его численности. გერმანული გამოცემა ბილდი წერს, რომ 2025 წლის ზაფხულის შესაძლოა ბოლო 7 სეზონი იყოს. გამოშვებაში პოტსდამის უნივერსიტეტის პროფესორი აღნიშნავს, რომ მოსკოვისა და მინსკის მიერ ბელარუსში დაგეგმილი სწავლება დასავლეთი 2025 შესაძლოა იმით დასრულდეს, რომ რუსულმა არმიამ ბალტიისპირეთის ქვეყნების საზღვრები გადაკვეთოს. ბელარუსისა და რუსეთის საპარლამენტო კრების ოფიციალურ ვებსაიტზე განთავსებული ინფორმაციით, სწავლება დასავლეთი 2025 სტრატეგიული შინაარსისაა და მას წინ რამდენიმე კომპლექსური წვრთნა უძღვის. ბელარუსის თავდაცვის მინისტრის აზრით, ეს მანევრები მოკავშირე ქვეყნების უსაფრთხოების უზრუნველყოფას ისახავს მიზნად. რამდენიმე დღის წინ ბელარუსის თავდაცვის სამინისტროს ტელეგრამ არხზე მინისტრის კომენტარი გავრცელდა. Объявили о том, что будем проводить на территории Республики Беларусь совместно с განვაცხადეთ, რომ რუსეთის შეიარაღებულ ძალებთან ერთად ბელარუსის ტერიტორიაზე ვგეგმავთ სამხედრო წვრთნებს. დასავლეთი 2025. კონცეფციის შემუშავებაზე ჯერ კიდევ მიმდინარეობს მუშაობა. თუმცა მითქმა-მოთქმა უკვე დაწყებულია. ჩვენთვის ცხადია, რა მიზნით კეთდება ეს. ჩვენი ამოცანაა საქმე გავაკეთოთ. არ უნდა ვიფიქროთ, რომ მტერი არ მოვა. უნდა ვიფიქროთ, რითი დავუპირისპირდებით მტერს. ამ პრინციპით ვიხელმძღვანელებთ. ჩვენი ამოცანაა, რომ ხალხმა უსაფრთხოდ და დასულად იგრძნოს თავი. თუ კი არ გვინდა, რომ ჩვენს ტერიტორიაზე სამხედრო მოქმედებები იყოს, დღე-დაღამ პოლიგონზე უნდა გავატაროთ და ასე ვაპირებთ ზუსტად. министра обороны